მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თაზო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, დღეს ვითამაშებთ Minecraft-ს და დაგიბრუნდით ხო, მეხუთე ღამით მეგობრებო. ვიცოდი არ დაგავიწყდეთ, სანამ დავიწყებდეთ, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ჩემი ვიდეოები. ეს არის ვარდისფერი სამყარო. ახლა კი დავიწყოთ. ერთი ამბავი ვიცი, რომ იქით, აქედან რაც ჩანს, არის, რა თქმა უნდა, ვარდისფერი სამყარო. არ მისვებს დედაჩემი და მამაჩემი საშიშიაო გაიძახიან. რო საშიშიაო. არა, რა ვქნა, მაინტერესებს, მინდა რომ წავიდე და ვეტყვი ერთი მაინც ვთხოვ და დავაძალებ ჩემ მშობლებს. დედა, დედა. ხო, შვილო, ხო, რა იყო? რა იყო და გეხვერწები, მინდა რა ვარდისფერ სამყაროში წასვლა რა იყო გამაგებინე, ასეთი რატოა საშიში, რატო არ მისვებთ? არა შვილო, არა, ვერ გაგისვებ. სახიფათოა. მამა, შენ გამისვებ? ვარდისფერ სამყაროში? არა შვილო, ვერ მე გაგისვებ. დედამ გითხრა არაო, სახიფათოაო და მეც გეუბნები. სახიფათოა, იქ ცხოვრობს მონსტრი, ვარდისფერი მონსტრი. არ წახვიდე არასდროს. ხო, კაი, ხო. ხო არ გავიპაროთ. რომელიმე დღეს ჩუმად ხო არ გავიპაროთ, ხო, მაგას ვფიქრობ. შვილო, რას ბუტბუყებ მაგ შენთვის? არაფერს დედა, ჩემთვის ისე ბუტბუყებ. კაი, ვისეირნებ ცოტას, მამა, ვისეირნებ მაინც ცოტას აქ წინ ჩემთვის. კარგი შვილო, ისეირნე, მაგრამ იცოდე იქ მისული არ გნახო. კარგი, მამა. აი, ვისეირნოთ მოკლედ ახლა აქ. ვისეირნოთ. რა გავაკეთოთ, კი მინდა წასვლა აი იმ ვარდისფერ სამყაროში, მაგრამ რატო გაიძახიან ასეთი რა არის საშიში ამ სამყაროში, არ ვიცი, მაგრამ არ მისვებენ ჩემი მშობლები. მაგრამ მაინც გავიპარები. მგონი დროა გავიპარო. ჩუმად გავიპარები. გავიპარები ჩუმად, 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 ჩუმად. გავიქცეთ, გავიქცეთ, აი ვარდისფერი სამყარო. აი ვარდისფერი სამყარო. აი. შევიდე. ვარდისფერ სამყაროში, ნუ კარგი სამყაროა ჩანს. ნაკლია რა ჩვეულებრივი ნამდვილი სამყარო კი არა, უბრალოდ ეძახიან რა სამყაროს ისეთს. ხო, მოკლედ დავათვალიერებ მე რა მოთახს. აჰა, აქ ჩვეულებრივად დასაწოლი ოთახია და ეს ორი ცალი რაღაცა, მეტი არაფერია და ესეთი ორი ცალი იასამისფერი ლოგინი. ვაიმე, რა ხდება, მოიცადე. აქ კალები არისო, რატომაა? კედები. კაი, არა უსწავს. ახლა აქეთ. აჰა. რადე ტიურში რამე დევს? ის დევს, თევზი დევს. რა ვერ ჭამს. თევზი დევს, მოკლედ აქ საწმელები. ღმერთში რამე ხო არა? არა. აქ არა. აქ არა. კაი, აქ რამე ხო არა? აქ რატოა? ისლები, კაი, გადმოვიღოთ. მგონი მართლა სასისია აქ ყოფნა. აბა ამ ოთახში დავათვალიეროთ რა ხდება. ვა! ეს რა არის? რატომაა მინიძელი აქ დამკვდეული? გოგო მინიძელია. გამარჯობა გოგონა, რატომ ხარ აქ დამწყვდეული? რა ვიცი? აქ ნებისმიერი მონსტრი ჩხივლობს და გამომდება. მიშველებს ხო? დახმარება მჭირდება. კარგი, გიშველი, გიშველი. მოკლედ, რაღაცას გეტყვი. შენ შეამოწმე ერთი სქეული, რომელშიც ისლები იყო? კი, მელე ისლები რო იდო ამოვიღე, აგელაა. ხო და ჩემს წინვალი ის წყვილი გახსენი, შიგნით წერა ქვიდევს და შიგნით დევს სვილდი და გასაღები კიდე იქით სანთელი რო ანთია ვარდისფერი იმის გვერდზეა. კარგი. აი სვილდი რა, რატომაა ესეთი ეს ყველაფერი? აქ გასაღები ხო არ ჩავიდე. მოდი გოგონავ, შენ გამოგიშვებ. გაიქეცი აქედან. მგონი ეს მართლაც საშიში ადგილია. კარს გაგიღებ. გამოდი, გამოდი. მაცედე და გავიქცევი. შენ მანამდე ჩადი. კარგი, მაშინ წადი. მე უნდა ჩავიდე და გავარკვიო აქ თუ მართლა მონსტრია. ვაიმე! აქ მართლა ვარდისფერი მონსტრი არის. უნდა დამეჯელებინა მამაჩემისთვის და დედაჩემისთვის. უნდა დამეჯელებინა ეს რა გავაკეთე? ამიტომ დედას და მამას უნდა დაუძელო და სისხლებია და ცონცხის თავები. მაგრამ გავანადგურებ. არსად არ წამივა. მოდი აქ, გაგანადგურებ. მაგასაც ვნახავთ, ვინ ვის გაანადგურებს. It's been so long. არა! ჰა, შენ გონია ვერ გაგანადგურებ? მაგასაც ვნახავთ. ვაიმე არა! მოდი! არა! ჰა, გეშინია? რაც მაგივა შენ თავს დააბლალე. შენ ალბათ ძალიან ბევრი ხალხი დახოცე და ის პატარა გოგონა გყავდა გამოკეტილი. ჰა, დაიცა გაგანადგურო. არა! განადგურდი, დამარცხდი, რატო ვერ მარცხდები ბოლოს და ბოლოს? მოკვდი. A new playmate. კაი. ვერ გაგანადგურე, მაგრამ შენ აქ დარჩები. ან დაიცა და მელე და ჩაგკეტავ და დაგემშვიდობები. ბოლოტო მონსტრო. ბოლოტო ვარდისფერო მონსტრო. ჩემო მასურდაო ეს სისხლი. აი, აბა კარგად იყავი. ვარდისფერო მონსტრო, მე წავედი. არა! ცუდო! გამომიშვი აქედან! ალანაირად არ გამოგიშვებ. ახლა მაინც წავალ. ხო უნდა მაინც უნდა დამეძელებინა მამაჩემისთვის და დედაჩემისთვის, რომ საშიში იყო ეს ადგილი. მაგრამ რა მექნა, მაინტერესებდა და მაინც წამოვედი. ვახ, გადი ზომბია! ეს იყო მეგობრებო, მეხუთე ეპიზოდის ღამე მეგობრებო და ბოლოს ყველაფერი კარგად დასრულდა. მოკლედ.